მე-16 საუკუნის დასაწყისში, როცა ირანი და ოსმალეთი კავკასიისთვისაც დაედაგნენ ერთმანეთს, საქართველოს ჩრდილო-აღმოსავლეთით დამოუკიდებელი ქვეყანა იდგამდა ფეხს. ქვეყანა, რომელიც მომდევნო სამი საუკუნის მანძილზე კავკასიაში მოთამაშეს სამი იმპერიიდან ვერც ერთმა ვერ წამოაჩუქა. ეს მხარე კავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთით იდო უხსოვარი დროიდან. აქ 30-მდე ეთნიკურად მონათესავე ხალხი ცხოვრობს და მათ შორის უმეტესობას თავისი დამოუკიდებელი ენა აქვს. ამიტომაც ეძახდნენ დაღესტანს ენათა მთას. ძველი ბერძნული, არაბული, სომხური და ქართული წყაროები ამ ხალხებს ლეკის ან ლეგის სახელით იცნობდნენ. დაღესტნელ ხალხთა ენებს და 70-მდე დიალექტს ქართულთან და სხვა კავკასიურ ენა დიალექტებთან ერთად ერთი იბერიულ კავკასიურ ენათა ჯგუფი ერთიანებს. ისინი მონათესავე ენებია. დაღესტნის ხალხებს შორის გამოყოფენ 4 დაჯგუფებას: ავარულ, ანდურ, დიდოურს, ლაგურს, ლეზგიურს და დარგულს. აქ მოსახლე ყუმიხები თურქმანულ ყივჩაღური მოდგმისანი არიან, ხოლო თათების ენა ირანული წარმოშობისად ითვლება. ისინი თისებრეელები არიან. მე-11 საუკუნიდან, როდესაც ბაგრატიონები ერთიანი კავკასიური სახელმწიფოს შექმნას იწყებენ, დაღესტანი ამ სახელმწიფოს ნაწილი ხდება. ქართულმა დამწერლობამ და ქრისტიანულმა კულტურამ შეძლო მაშინ ამ მონათესავე ხალხთა შემოყვანა ქართულ მონარქიაში. ამოდიდგანვე მეომარ ხალხებს საქართველოს ძლიერების ეპოქაში, ბაგრატიონების დროშის ქვეშ, დიდი სამხედრო ასპარეზი მიეცათ. ომი კი ფული იყო. ქართულ მონარქიაზე სწორებამ ჩრდილო კავკასიელ ხალხებს შორის სასაუბრო ენადაც ქართული აქცია. ჩვენი დიდი მეფეები განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევდნენ ჩრდილო კავკასიაში ქრისტიანობის გამტკიცებას. დიდომებში ქართული სახელმწიფოს დასაცავად ლეკური მახვილიც იბრძოდა. კავკასიურ ერთიანობას პირველი წერტილი თემურლენგმა დაუსვა. ოქროს ურდოს დამარცხების შემდეგ თემური ჩრდილო კავკასიას შეესია და განსაკუთრებული სისასტიკით დალაშქრა დაღესტანიც. დიდმა დამპყრობელმა კარგად დაინახა ჩრდილო კავკასიელთა შორის ქართული სახელმწიფოს გავლენის ძალა და დაუნდობელი ომი გამოუცხადა ქართულ ენასა და ქრისტიანობას. თეიმურაზ ბატონიშვილი მთელი სისავსით გადმოგვცემს, როგორ მოთხარა თემურლენგმა ჩრდილო კავკასიაში ქართული გავლენა. მოუსმინოთ ამ ტექსტს. თემურ დაიპყრა კავკასნი, მრავლითა ტანჯვითა და სისხლითა მოაქცია მაჰმადად, დაუდგინა არაბი მოლანი ყრმათა მათდა და ასწავლიდა წერილთა არაბულისა ენისა. გასცა ბრძანება ფიცხი, არცაღა კითხვად და არცაღა სწავლად ქართულისა, წიგნის არათა არა იზრახებოდის ენა ქართული კავკასთა შორის. თემურლენგის შემდეგ მთელი მე-15 საუკუნის მანძილზე საქართველოში შინაომები მიმდინარეობდა და ქვეყანა სამეფო სამთავროებად იშლებოდა. ამიტომ ჩრდილო კავკასიაში ქრისტიანობის შესანარჩუნებლად ჩვენში აღარავის ეცალა. მე-15 საუკუნიდან ლეკებისთვის ისლამი თანდათან იქცა მეზობელ ურწმუნო ხალხებზე ბრძოლათარეშის იარაღად. მე-16-ს დასაწყისიდან კი დაღესტანში არსებული ყაზიყუმუხის საშამხლო გამუდმებულ საღმრთო ომს აწარმოებდა მეზობელ ქრისტიანებზე და პირველ რიგში საქართველოზე. ლეკების საღმრთო ომი ძირითადად ქურდობა პარვაზე იყო აგებული და ასეთ გამუდმებულ ქურდბაცაცულ თავდასხმებს დიდი იმპერიების შემოსევებზე არანაკლები უბედურება მოჰქონდათ საქართველოსთვის. აი ამიტომაც ჩვენ დაღესტნის საკითხს წინ კიდევ ბევრჯერ შევეხებით და მოდით ახლა ისევ ორი იმპერიის სამიზნეზე დასმულ სამცხეს დაუბრუნდეთ. ყვარყვარე ჯაყელს ბიძამისმა, მანუჩარმა, ათაბაგის ტახტი წაართვა და დამარცხებული ყვარყვარე ირანში გაიქცა. ყვარყვარეს გზად ყველგან გადამწვარი მიწები და გაუკაცრიელებული სოფლები ხვდებოდა. ირანი ნაომარი იყო,
დედაქალაქი თავრიზი, დარბეული და გაძარცული. ოსმალეთთან დამარცხებულ იმპერიაში ქაოსი სუფევდა. მის აღმოსავლეთში შუა აზიელ ოზბეგებს ხორასანი დაეკავებინათ. ფერგანის ხანი ბალხსა და ყანდაჰარს უტევდა. აღარ წყიზილბაში ამირებს ჯეროდათ მათი იმპერიის შემქმნელი ისმაილის ღვთიურობისა და უძლეველობისა. ბავშვობიდან გამარჯვებებს მიჩვეულ შაჰ ისმაილზე იმდენად დამთრგუნვალი შთაბეჭდილება მოახდინა ჩალდირანის ველზე ოსმალებთან დამარცხებამ, რომ ძაძებში შემოსილი დადიოდა, უზომოდ ბევრს ვამდა და ნადირობაში კლავდა დროს. ქვეშევრდომებს ის გატეხილი ეგონათ, მაგრამ შაჰის ასეთი გარინდების მიღმა იმალებოდა სურვილი რაიმე სახით რევანში აეღო ოსმალებზე და ავტორიტეტი აღედგინა. შაჰ ისმაილი წერილს წერილზე აგზავნიდა და ოსმალების წინააღმდეგ კოალიციას კრავდა. საბოლოოდ მოლაპარაკება შედგა ირანის, საქართველოს, ალბისტანის, მარაშის და ეგვიპტის ბრძანებლებს შორის. გადაწყდა ოსმალთაგან თავდასხმის შემთხვევაში ერთმანეს დახმარებოდნენ და შეთანხმებულად ემოქმედათ. ამის საპასუხოდ სელიმ სულთანმა არმია დაძრა. ალბისტანის და მარაშის საამიროები დაიკავა და ოსმალეთს შეუერთა. იდგა 1515 წელი. აი ასეთ მძიმე დროს ყვარყვარე ათაბაგის მისვლა შაჰ ისმაილისთვის, რომელსაც სულთნისგან ყველა გზა მოჭრილი ჰქონდა, ნამდვილად ჩვევა იყო. სამცხე-ხომ საუკეთესო პლაცდარმს წარმოადგენდა მომავალ ომებში. თანაც ნაომარი და დამშეული ყიზილბაშებისთვის დოულათით მდიდარი სამცხე ერთობ მიმზიდველი ლუკმა იქნებოდა. წარმოიდგინეთ დამარცხებული ირანი, რამდენი ტერიტორია და გავლენის სფერო ჰქონდა დაკარგული. და სწორედ ასეთ დროს ყვარყვარე ათაბაგი თავისი ხელისუფლების აღსადგენად თვითონ ეპატიჟებოდა სამცხეში დამარცხებულ იმპერიას. შაჰ ისმაილისთვის ოსმალეთს ერევანში სასაყებად ესეც საკმარისი იყო. 1515 წლის 15 მარტს ქალაქ ადრიანოპოლში ოსმალეთის სამეფო კარმა მიიღო ცნობა, რომ ირანის შაჰმა ყვარყვარე ათაბაგს ჯარი მისცა დივ სულთან რომულუს სარდლობით. დივ სულთანი სამცხეში შეიჭრა, მანუჩარი ტახტიდან ჩამოაგდო და ათაბაგად ყვარყვარე დასვა. ახლა სამცხიდან გაძევებული მანუჩარ ათაბაგი ჩავიდა თურმე ოსმალეთში და სულთან შეევედრა ტახტი დამაბრუნებინეო. სულთანი გააღიზიანა და გააბრაზა შაჰ ისმაილის მოქმედებამ სამცხეში და ამიტომ ბრძანება გასცა საქართველოს საზღვრებთან ჯარებს მოეყარათ თავი. მაგრამ მოულოდნელად სულთანმა გურჯისტანში ლაშქრობა სამომავლოდ გადადო და ეგვიპტის დასაპყრობად მოემზადა. აგრესიული იმპერიის მოქმედებას თელ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც ფრთხილად ადევნებდნენ თვალს. 1517 წელი, ქუთაისი, ბაგრატ მეფის სასახლის დილეგი. აჯექი. ვინ აბზანდები ბატონო, ანაგრად მამიყვანეს. შვიდად. ყველაფერს გაიგებ. ისე მტერსაც არ მოსულები. არა დამიშავები არა. ერთი ვაჭარი კაცი ვარ, საქონელი უპატრონო ტყრია ბაზარში, გამიზარცვამენ.
თითსაც ვერავინ ახლებს. ჩვენ ვიცით, რომ შენ მარტო ვაჭრობით არ ცხოვრობ. ისიც ვიცით, რომ ბევრ ქვეყანაში მიმოდიხარ. ეგვიპტელი მამალუქებიც წყალობენ და არც ოსმალების მფარველობა გაგია. ვაჭრობაზე მეტი შემოსავალი ჯაშუშობით გაქვს, ხომ ასია? აბა, როგორ გითხრათ, ბატონო? მე როგორც ვიცი, შენ ახლა ერთი დიდი ბატონი დაგელაპარაკება. დაჯექი. ყველაფერი მოუყევი, რაც ოსმალეთში ტრიალებს. ცოტა ყურილის თქმა არ გამედო, თორემ ხომ იცი, ამ სამეფოზეც გაგიდის ქარავნები. 6 სავაჭრო ფუნდუკი მარტო ქუთაისში გინდას. თუ ჭკოით მოიქცევი, გასამრჯელო არ მოგაკლდება. შევდავდით? ლავ, მერნი მქეზი. ბატონ მზადები. კი სამოაჭორია ქედან. დაჯექი. ერთი ეს მითხარი, რა მოხდა ეგვიპტეში? ეგვიპტე აღარ არსებობს. როგორ თუ აღარ არსებობს? თვითონ სულთანი ახლა ქაიროშია. რას მიედ მოედები? დალაგებით მოყევი სათქმელი. ირანის შაჰი რომ დაამარცხა, სულთანი სტამბულში დაბრუნდა. ჯარი მოამზადა და ეგვიპტელი მამულქები ურჯულოებად გამოაცხადა. სტამბულის მუფტიმ საღვთო ომისკენ მოუწოდა ოსმალებს. ურჯულოებად? ოსმალები და ეგვიპტელები ხორივე სუნიტი მუსლიმები არიან. ბატონი ბრძანდები, მაგრამ სულთანმა მამლუქებს მიზეზად ის მოუდო, რომ ირანელ შიიტებთან მოკავშირეობდითო. ხო და ურჯულო შიიტთან მოკავშირე თვითონაც ურჯულოაო. მერე? ეგვიპტის სულთან კანსულს სელიმმა წერილი მიწერა თურმე: შენ მამა ხარ ჩემი და გთხო, ილოცო ჩემთვისაო. ოღონდაც ჩემსა და შაჰის მაილს შორის მოჩადგებიო. ეგვიპტელი მამლუქები დამასკოში გადმოვიდნენ. ალეპოს ჩრდილოეთით დაბეკის ველზე დიდი ბრძოლა მომხდარა მამლუქებსა და ოსმალოებს შორის. ოსმალომ გაიმარჯვა. ეგვიპტის სულთანი კაი 75 წლისა ყოფილა. დამარცხება ვერ გადაუტანია და გული გახეთქვია. ამის შემდეგ სულთან სელიმი ჯერ ალეპოში შევიდა, მერე დამასკოში. ამ წლის იანვარში კი ეგვიპტეში მყოფმა სელიმმა 8 ყველაზე წარჩინებულ მამლუქს თავები დააყრევინა კაიროში. ახალ სულთან თუმანბეგსაც იგივე ბედი ეწია, თურმე ოსმალების ხელში გადავიდა მაგათი წმინდა ქალაქები მეკაც და მედინაც.
პატიროპაზე რას ძახთა ვაჭრობა. ალეპოსა და დამასკოს დაპყრობით სულთან სელიმმა აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ მიმავალ საქონელს გზა გადაუჭრა. ირანის ვაჭრობა ჩაკეტა ევროპისაკენ. გაფუჭდა საქმე. ჯაღელებისა თუ იცინა. თქვენ რა არიცით ეგა? ეს მანუჩარ ჯაღელი ჯერ კიდევ დამასკოში ჩაუვარდა ფეხბურთ სულთანს სამსხის ათაბაგობა დამაბრუნებინეო. სელიმს დიდი ჯარი გამოუტანებია მანუჩარისთვის. სულ ახალი ამბავია ესა. ყვარყვარეს ისე დაუმარცხებია ჯარი არდახანში რომ ოსმალო სარდალიც მოუკლოს. მანუჩარი? მანუჩარს ისე ოსმალეთში გაუსწრია. თავისუფალია. დაგაბურებენ და გაგაცილებენ. პატრასტემ ზესარალოვი ყოველთვის მზად ვარ თქვენ სამსახურად. ეს ამბები მთელ მსოფლიოს მოედო მაშინ. ეგვიპტის დაპყრობის შემდეგ ყველა ელოდა რომ ხვალ მის ქვეყანას მიადგებოდა ოსმალეთი გასაქრობად. რა სიტყვი მეფეო? აძი ოსმალოს რამეშია ჩერ. მამია სამცხე როგორ მე ჩვენ უნდა დავიგაოთ? ყიზილბაში და ოსმალო გელივით უყურებს სამცხეს და გაგვიჭირდება. ახლა ომია, ომი. ამ ურიეწვასში ყველაფერია შესაძლებელი. განა იგივე საფიქრობთ სამცხეზე ქართლის მეფე. და თანაც თუ კახეთის საბოლოოდ შეერთა. მერე შეიძლება ჩვენც მოგვადგეს. ლევანი საიმედო ტყავთ გადამალული კახელებს. ის მალე ჩემი სიძე გახდება ჩემი თინათინის ქმარი. ილოცავ გურიელო. მეფის სიმამრობა დიდი პატივია. მაგრამ ლევანი ჯერ მეფე არ არის. და არავინ იცის რა ელის მას. ხომ არ დავეხმაროთ მეფე? ყიზილბაშები ქართლზე მოდიან. ყვარყვარე მოუწვება წინ. უტყუარი ესნობა. გაუჭირდება დავით მეფეს. რაც მთავარია კახეთისათვის ვეღარ მოიცნეს. და შეუთვალე ლევანს. გასამეფებლად უკეთეს დროს ვერ წინადრებს. კახელები მზად არიან მეფე. თუ ყიზილბაშები ქართლში შეიყვანენ მხედრობას, ლევანს მეფეთ აკურთხებენ. თუ ქართლის მეფემ მშვიდობა იყიდა ყიზილბაშებისაგან, მაშინ პირველ რიგში კახეთ შეუტევს და ლევანის კანონიერ მეფობას ხერზე დაიგინებს. თუ ეს მართლა ასე მოხდა, ჩავერიოთ მე. და ჩავერიოთ მაშინ, როცა ეს მოსახერხებელი იქნება. და რაც მთავარია, სისხლი არ დაეუნება.
ბატონი ბრძანდებით. იცი რას ფიქრობ, მამია? ქართლის საუკეთესო ადამიანები უნდა დავარწმუნოთ. დავით მეფის არასწორს აქციელში. რომ ახლა ფიშპობა ყველასათვის დამღუპველი იქნება. როგორ დავარწმუნოთ მეფეო? უნდა შევაპაროთ. ჩვენი აზნაურებიდან და ვაჭრებიდან, რომლებიც ქართლში მიდიმოდის. კარგად უნდა დავარიგოთ, რა ილაპარაკო. ხომიდის შენი მოძღვარი? დღეისწორც ცხეთაში მთავარეპისკოპოსთან. მიდის? ოდა შეაპაროს საუბარში. რომ თითქოს ლევან ბატონიშვილს დავით მეფე მოკვლას უპირებ. მანამდე ჩემი მოძღვრის დაწმუნება იქნება. საჭირო იმაში, რომ ლევანს მართლა უპირებენ მოკვლას. ოდა დაწმუნე. არ ამგონია ისეთი სუფთა ადამიანი, როგორც მთავარეპისკოპოსია, არ შეაშფოთოს ლევონის უბედურება. სხვა გავლენიან ადამიანებსაც ჩავაწვეთოთ შესაბამისი ამბები. შედეგი ის იქნება, რომ ქართლის მეფე დავით სისხლის ღურაზე ხელს ააღებინებს. ყველაფერი უნდა ვიღონოთ, გურიელო, რომ ქართლი და კახეთი არ გაერთიანდეს ძორე. ხომ იცი რა ძალაა ეგო? თუ საქართველოს გაერთიანებაზე მიდგა საქმე, ჩემი გვირგვინის ქვეშ უნდა მოხდეს ეგ. სელიმ სულთანმა მთელი არაბული სამყარო და ეგვიპტე დაიპყრო. ოსმალეთის იმპერია სამ კონტინენტზე გადაიჭიმა. სოფლიო პოლიტიკური წესრიგი ყოველწლიურად იცვლებოდა. დაპყრობებით გაუმაზღარ ოსმალეთის იმპერიას უკვე ვეღარავინ აჩერებდა. საქართველოში გაერთიანებისთვის ბრძოლა მართალია ისევ გრძელდებოდა, მაგრამ ახალი მსოფლიო წესრიგი ამ ბრძოლას კარგს არაფერს უკადდა.